რა ასოცირდება გამძლეობასთან? Არა, ჩაფხუტი არასწორი პასუხია. Am შემთხვევაში საუბარი Nokia-ს ტელეფონებზეა. Ფანდრიანი მოდელებით დაწყებული, რომლებსაც საქართველოში მომხმარებელი დღესაც მრავლად ყავთ, ბოლო მოდელებით დამთავრებული, ეს უკანასკნელი ხარისხის, ინოვაციის და გამძლეობის სინთეზს გვთავაზობს. Imas შეხსენება არც უნდა, რომ Nokia-ს ოფიციალური პარტნიორი საქართველოში სავაჭრო სახლი გოლეთიანია. Სწორედ ეს უკანასკნელი სადღესასწაულო პერიოდში სიახლეებს გვთავაზობს. Lumia 920, რომელიც არის ყველაზე ინოვაციური, აქვს ამ ტელეფონს ისეთი 7 თვისება, რომელიც მას ინოვაციურს ქმნის. Ტელეფონი იყიდება მხოლოდ სავაჭრო სახლგოლეთიანის ქსელში ექსკლუზიურად და ტელეფონის ღირებულება შეადგენს 1925 ლარს. Ტელეფონი აღჭურვილია wireless charger ფუნქციით. Შეგიძლიათ უსადენოდ დამოხტოთ ტელეფონი. Ჩვენ თავაზობთ მოხმარებელს აქსესუარებს, სპეციალური სტენდებს, რომლის საშუალებითაც ტელეფონი შეუძლიათ მოათავსოთ მაგიდაზე და ყველგან სადენის და მავთულის გარეშე, რომ ტელეფონი ქონდეთ ყოველთვის დამოხტული. Nokia-ს მოდელი, რომელსაც ბადალი მსოფლიოში არ გააჩნია, სხვა ერთეულებისგან 7 უნიკალური თვისებით გამოირჩევა. Lumia 920 უკვე სავაჭრო სახლგოლეთიანშია. Გამოირჩევა 32 გიგაბაიტი მეხსიერებით, უკაბელო დამტენი მოწყობილობით, ორბირთვიანი პროცესორით, 8 მეგაფიქსელი ფოტოკამერით და საკმაოდ დახვეწილი სენსორი. Ჩვენთან არის ასევე ფასდაკლება American Express ბარათი შეძენილ ტელეფონებსა და პლანშეტებზე. Ფასდაკლება. ეს არის კონკრეტული მოდელები. Პროდუქტის ღირებულება სულ რაღაც 1925 ლარია, თუმცა საგრძნობლად დიდი თანხა კრიტერიუმების შესაბამისია. Ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ქვასავით გამძლე მოდელი გოლეთიანის ქსელში 4 ფერითაა წარმოდგენილი. Ina sahalcilo შემოთავაზებები და უახლესი მოდელები. Ეს ისა არითიც 15 წლის კომპანია 2013 წელს ეგებება. Ასე რომ თუ ნაძვის ხის ქვეშ წითელი ბანტით გაფორმებული ტექნიკის დალაგებას აპირებთ, ისიც საჩუქრებისთვის რომელ მაღაზიას უნდა მიაკითხოთ.